მომიმუშავე რობუქსები საიტიდან rbx.lgg. როდესაც საიტი შეხვალთ მარჯვენა კუთხეში არის ლოგინი, დააწექით, შემდგომ დააჭერეთ register, შემდეგ ჩაწერეთ თქვენი username, email-ი, პაროლი და დაადასტურეთ პაროლი. ამ შემთხვევაში მე დარეგისტრირებული ვარ, ამიტომ პირდაპირ შევალ აკაუნტზე. და ნუ ამ კონკრეტულ შემთხვევაში მარცხენა კუთხეში უნდა დააჭიროთ ends, შემდგომ უნდა გააკეთოთ აი აქ ზემოთ მოცემული ნებისმიერი ქმედება. თუნდაც დაასაბსკრაიბოთ მათ YouTube არხი აი ამ კლიკზე დაჭერეთ და როდესაც უკვე აქედან რომელი მექმედებას გააკეთებთ, თქვენს ბალანსს გაჭირდება 1 robux-ი. ბახაკი დაнахებთ, რომ როგორ უნდა გაიტანოთ თანხა ძალიან მარტივად. დააწყებით აი აქ შემდგომ ჩაწერთ თქვენს Roblox-ის სახელს, შემდგომ შემთხვევაში არის Mailfly Hopi და ამის შემდგომ ჩაწერთ Robux-ების რაოდენობას, შემდგომ შემთხვევაში არის 5 Robux-ი. ახლა აკაუნტზე მიზის სულ რაღაც 3656 Robux-ი და დავაწყობი აი ამ LurgeRelax-ს. ამის შემდგომ კი უნდა დავაჭიროთ აი ამ groups, რომელიც არის მოცემული. უნდა შევიდეთ აი ამ groups-ში ძალიან მარტივად. დაჯოინდები შემდეგ გადადიხართ ისე საიტზე და დავაწყობით confirm payout. მარჯვენა კუთხეში როგორც დაინახეთ, მე უკვე გავიტანე 5 Robux-ი და საიტზეც დაინახე ყველამ. ამ შემთხვევაში მე დავარეფრეშებ ჩემს Roblox-ს და უკვე 3651 Robux-ი ზის წარმატებით. საიტის მულიკი აპინულია კომენტარებში. გისურვებთ წარმატებებს. მოგესალმებით, მეგობრებო, დაგემოვნდით Roblox-ის ახალი ვიდეოთი. ჩვენ დღეს ვართ სტანდარტულად პეტ სიმულატორში და მოკლედ დღეს ძალიან მაგარ რაღაცებს გთავაზობთ. აი, რაღაცებს არა, რაღაცებს. ძალიან მაგარ რაღაცებს გთავაზობთ. აი, უსასწაულესი რამ ხდება. დღეს ვიღებთ უმაგრეს ფედებს და სანამუშოლოდ ავიღებდეთ, ვალაიკებთ ვიდეოს, ვიწერთ არხს და ვაქტივებთ ჯარისკლაქს აუცილებლად. საკმაოდ კარგი ნახვები გვაქვს ვიდეოებზე, მაგრამ გამოწერების რაოდენობა ძალიან ელაი მატებს და ლაიკებზე საუბარი ზედმეტია 14000 ნახვაზე ავიდა ვიდეო და იყო დაახლოებით 300 ლაიკი. ასე რომ ძალიან სამწუხაროა, ამიტომ დავალაიკოთ ვიდეო ხალხო რა, ანუ არ დავიზარო ძალიან ხოთ. ეს არის ერთგვარი თანადგომა და სურვილი რომ გაგზელდეს ეს თამაში ჩვენს არხზე. ახლა კი შემოვიდივართ აქ. ვიღებთ აი ამას. ვიღებთ აი ამას. ვიღებთ აი ამას. და ვიღებთ აი ამას. არ ვიცი რა კომენტარი გავაკეთო. უძლიერესი ტექნოკეთები. უძლიერესი. ესეც 23 საათში იქნება პრინციპში. მაგრამ ხო, ნუ რა ვიცი. მაგასაც 800 მილიონი ექნება ალბათ. დაახლოებით უნდა ეგრე კონდეს. კარგით. დაახლოებით უნდა ეგრე კონდეს. საღოლრატი კარგი ქართული იყო მომეწონა. მე ახლა ამ ფეთებს დავაენჩანტებ, რომ მოიხოდნონ ცოტა და გავაგზავნებთ რა თქმა უნდა აგროებას ტექ კოინებით და გავხსნით აი ახალ space, ანუ ლოკაციას რა. გადავდივართ ფენტეზი შოპში ენჩანტისთვის და დიდი მეტ მაქვს რომ გაგვიმართ. დავიწყოთ აი ამით. ეს არ კიდება და უბრალოდ რაღაცა super teamwork მიჭირდება. ემირმა მითხრა რომ არ გინდაო, არ ჩააგდო იმაშიო. არ ჩააგდო Dark Materialshio და რომ დაფიქრდეთ ხალხო, ნაღდად მიიღერდა ჩაგდება. აი დაიცა თამაში 500 წელს და უწევ. ხო და ხალხო ნაღდად მიიღერდა ჩაგდება რა. იმიტომ რომ მე დაჟე მანამდე ჩემეძლორი ჩამეგდო. პლუს დრო რავი, ანუ დიდი დრო არ გასულა, ხუშინ გამოვიდა განახლება და მაგის მეორე დღეს უკვე გვაქვს კიდევაც ეს ის ადამ. რატომაც არა, ძალიან კარგი გადაწყვეტილებაა ჩემი აზრით. დაფიქსირეთ თქვენი აზრი, რას ფიქრობთ, მგონი რომ უნდა ჩაგვეგდო Dark Materialshi. თან პლუს ხოდზე არის რა და ძალიან დიდი დროც არ დაგვიკარგავს და რომ გითხრათ რომ მე გუშინ ვითამაშეთ ხო მაგასაც მოგაწყვეტ, არ მითამაშია რა. შეგვეძლო კიდევაც უფრო ადრეც ჩაგვეგდო ეს ფეთები Dark Materialshi და უფრო მალეც იქნებოდა. მაგრამ თავიდან ემირმა რომ მითხრა რომ ჩააგდეო, თავიდან უარი ვთქვა, რა, აი მე მომენტარულად მომიარა რაღაცამ და ჩავაგდე. თორემ ისე უფრო მალეც შეიძლებოდა რომ მქონოდა ეს Dark Materialshi ფეთები და კარგი ბატონო. მოდი ესეც ის მაგაზია. ან ჭირდება, ან ჭირდება. აი ეს super teamwork იმენა მე. ხო, კიდევ ერთი ხალხო რა. სტანდარტულად ხალხი ემატება არხს, ბუნებრივია, გამომწერებიც იმატებს ცოტა და მიწერენ ხოლმე რომ ისაო რა. რატი რობოქიჯი სანდოაო? აი კიდევ დედასფიცა ვარ, აი კიდევ რამდენი წერს მაგას და კიდევ გეკითხებიან. და კი ხალხო, რობოქიჯი სანდოა. შეგეძლოთ შეიძლება იყიდოთ რობოქსები, რობოქიჯი ჩაწერთ Facebook-ში ძებნაში და შეიძლება დაიტრევთ რობოქსებს რამდენი პრობლემის გარეშე. თან ცუდი არის ხა, ნუ ვიდეოებში რომ მიწეს ხოლმე ამის თმა და ხაზგასმა, მაგრამ ბევრი ახალი მაყურებელი არის არხზე და შესაბამისად
ეს კითხვებიც რომ მოდის და მოდის 100% ჩანდოა ხალხო როგორც საიტი ოაი ძალიან კაია 100% ჩანდოა ხალხო როგორც საიტი ასევე თვითონ Facebook გვერდი საიდანაც შეგვიძლია ეგეთად რობუქსები ძალიან ტრაფა და მარტივად იდეალურია ძმა აი მეტს რო ვერ ისურვებ ეხა 100% მე უიმე ეს დაიმონდია ეს არ მჭირდება Teamwork-ian strange minda. Teamwork-i, opa, teamwork-i, teamwork-i, super teamwork-i, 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 teamwork-i. Magani. Zalian kargi combo-a svata shoris da meras uzamit. Sit. Ak. Ota enda qala peri rats gvinda. Kargit, gadavidet akhla chven target tech-shi. Ota. Chait virtual sacherebas trafat. Nu, ახლა აქ თქვენ რა გვინდა? აი, თქვენ უნდა გაუშვათ ყველა ფეთის ერთად ნიშრება. ბოლი და პლუს. აუცილებლად უნდა გავააქტიურო სადარე. ჯოპი. კოინების თემაში რა, რომ dark tech-ები უფრო tech coin-ები უფრო მეტი მოგცეს. Tech coin-ი. Triple coin-ი triple damage გაუშვა, triple coin-ი. Așa. Ăla care bine zine anti. Da, vai. Opa. Avara un ar arita ra ca ea. Idealuri, idealuri, idealuri. Ah, ei dar cum așa? Zan, argi pe tebi, cot nu vreți. Da, să ai tu dar un anul prom, ce avag de dar cum așa? Fim dro. Ah, e dramativă, din farmeza. აი მასაც რა გავხსნი. პროცესს აღვლა რაღაცების მოხდა შეიძლება. აი აი მახალ ყვერცხებს რა. მიხა ეს ტრები ჩაუვიდეთ მე კიდე. რომ მოვიხოდო. ნუ სტანდარტულად ხალხო აი ასე ვაგროვებ ხოლმე ტეკ პოინტებს. აფერი ესეთი განსაკუთრებული. განსხვავებული მეთოდი არ გვაქვს. Nu, ideea e ca sati taut eu xnit, magram. Asta e ar xnit khona me. Sati taut. Anu, ca e tian tot midiam pe tebi, dar este sati taut nu vreau. Ha, nu. Ai mai să tau să șube, ca n-ai ai jasot asu imatet. Ai cam mișoba rom condes pe tebi sati taut. შეიძლება ბევრად უკეთესიც ყოფილიყო. მაინც ვერ დავადგინე და წინა ვიდეოზე ზოგი რასმე წერდა, ზოგი რასმე წერდა აგროებასთან დაკავშირებით და გონი ახლა ჩვენ ბიჭებიც აქრო იყვნენ. ბევრად მარტივად გამოვიდო და ბევრად მარტივად გამოვიდო და მეტრო გასუფთავებდნენ და მალე ჩამოვიდო და დიდი ბოქსები რა. ახლა ოდნა წვალება გვიწევს ოდნა. მაგრამ არა უშავს. Ano, že to je tam to se tyhle taká problém, ale nic bylo to. Já ti já zase. Kaja. Kaj mod mi raz vzal něco, kávu test od, a u kudy dají mu debi. Tak rude. ვიდეო დაკეთე. მოდი ხა იმას ვსამ რაქვია. ვაფშე ყველაზე ნახტი, იცას ვიქროთ ეხა გვაქვს 1.100.000. მოდი ეს თემი დავაგროვოთ ყველა. ოდა. ეხა ხო ჩამოვაწ ეს და 100.000 გვაქვს თორთოლო. რამდენ ხანს რო დავინიშნოთ 9:30-მდე რამდენ სავაგროვებთ 100.000-ზე? 9:30-მდე. მე მაგ დრო დანიშნული ჩემთვის და ეტყოთ, ანუ ერთ წუთში ამას დავაგროვებ. ანუ ახლა არ ჩამოდის მაინც და მაინც ის ისინი. მე ვერ ყუთებ, მაგრამ მე ახლა არ ჩამოდის, რა დიდი ყუთებ. არიქა, ჰა, მოვჭი მე უკვე ამის იმას. არა. ნელა ჩამოდის საკმაოდ კომპლექტები. ნელა ჩამოდის ხო? რო არ იწმენდება ეს ტრაფად მაგის გამო? Loading me.
აი მაგრამ ხრივ ნუ ხო წყალი არ გავახახო რა ხა ერთ წუთში აგიღეთ აი ძალიან ცოტა ტექკოინი რაც მომენტ ძალიან ცუდია ბევრად მეტს აღებას შეგვიძლია ჩვენ და მოდი ახლა გადავიდეთ autoclicker-ზე და autoclicker-ით შევაფასოთ მგონი რომ პრობლემას არ უნდა წარმოადგენს ხა ჩავთავ autoclicker-ს და გავაგრძელებ ვიდეოს ახლა ხო გავააქტიურე autoclicker-ი და უბრალოდ დააკვირდით ახლა რა აი რა პეურა სწრაფადაც დასპაუნდება. ყურეთ. პეურა სწრაფადაც დასპაუნდება. პეურად მალეც ავაგროვებ. ნუ ჩემი პირადი აზრია და თქვენ შეგიძლიათ აფიქსირდეთ კომენტარებში. ახე, ეს უკვე ჩამოვიდა. ბონუსი სტანდარტულად 18000. როგორც წერა ხომ რა? წერა. დიალო. ასია ჯობია ბიჭო დავით ათი თავი ცოტა წვალება აი უკვე უფრო მალე ჩამოვიდა ახლა აბა გავხსნათ აგე აუ რა შეიძლება უყურეთ აი რა უხსნი მოდი სრა ყუთები მოდი დიალო დიალო ემე მას ახლა გავწმენდა აუ ხიკა ვაქაურობას მიწდებო და გადავალი კი სამყარო. გვაქვს 1.900.000. დი აბუდე. დავითვლოთ ეს ტექკოინად და აბა შევგროვოთ ახლა. ო. ო. თავსვაცლით, თავსვაცლით. საკაიფოდ მომწი. აქ ბევრად მეტი მოდის ხალხო. შედარება არ შეიძლება. არა არანაირად არ შეიძლება შედარება ნახე მოდის და მოდის მოდის და მოდის უი დიალო აი აქ უკვე მგონი ის დრო არის რომ დათი თავად მიუშვათ ხალხო დათი თავად რაზგულდღო 20 კლიკით რა აუ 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 რამალე გროვდება ბიჭო ვერც ვადარებ უბრალოდ და кайფონ მომგროვდა მოდი autoclicker scout-ი შევხავთ ამ ეტაპზე და დავაყენოთ აი აი ეს გვინდა და აი ეს ევრაქტო ამებში გავუშვე. ეგრე რა. ოკ. დიდების უფრო მალე სპაუნდება. ნახე რა, autoclicker-ი გავთიშე და აღარაფერი აღარა აცმაო. სად არის ყუთლები, აბა? აღარ არის არაფერი, აი. რა მაგრატე. რატეხი, რა მაგრატე რა, მაინდა და autoclicker-ი უნდა იყოსო. და ვარ არის ეგრევე ყუთლებზე რომ მიდიან. განაიმპატარებს ხსნიან რა. ეგრევე ყუთელ ყუთებზე მიდიან, ეგრევე. არც ფიქრობენ. არა, აი ეს დიდი ბევრად მეც იძლევა. აი ეს ძველი რაღაც. ეგრევე მივიდა. კანფეტ 50000 არის აუგეი. დაანვადარე. კიდე გავხსნათ. აი ეს არ ვაწყეთ კამანდას მაო. ორი თაბაკეთ განთეთებო. ებერეთ არ დაინდოთ 7 მილიონი უკვე. ანფე. უკეთეს რომ ვერ ისურვებ. კარგით მეგობრებო. აგემშვიდობებით ახლა მე. ამას გავფარმავ ამთვის. თუნდაც ჩვენთან უფრო ახლოს კომუნიკაციას აქვს Facebook ჯგუფი გვაქვს Melplay Hope Roblox-ში შეგიძლიათ მოძებნოთ. ხო სხვათა შორის საუბრთა კავშირი შეუცვლელად სახელი Melplay Hope Roblox-ი დავარქვით და
Au, au, ხმა ცოტა დაბალზე მიყენი, იმიტომ კარგად ისმის ხმა ვიდეოში. ხო და რა, მე ფლაი ხო პრობლოქსი შეგიძლიათ მომძებნოთ Facebook ჯგუფში. Კარგი, დავატკვანეთ ხალხო წარმატებები და ერთმანეთს შევხვდებით ჩემ ვიდეოში. აბა კარგად იყავით.